გამარჯობა, მეგობრები, ვარხიზანოთ ერობო, კაი ხალხო. ჩავიწოლთ კიდე ერთი ბრძოლის სტილი, ბრძოლის კი არა, სროლის. ქვია სომალური სროლა. სომალი აფრიკაშია ეგეთი ქვეყანა. ცნობილია სომალელი მეგობრები და ასე შემდეგ. ძალიან გაჭირებული ხალხი ეგემებს თავს ესხმიან და ასე შემდეგ. Მოკლედ, ამ სომალურ სროლაზე არის ძალიან ბევრნაირი აზრები რა. Ai rato, ცუდია, კაია და ასე შემდეგ. Ანუ სომალური სროლა არის როგორი რაღაცა, ხლა გეტყვით. Მოდი ჯერ დავიწყოთ, რატო როგორ წარმოიშვა სომალური სროლა. Колониალური ომი იყო, საფრანგეთმა დაიპყრო ნახევარი აფრიკა. Ხო და ახლა არიან ძალიან გაპიწკინებული ფრანგები, თორემ მტარვალები იყვნენ, მთელი აფრიკა გაძარცვეს და ასე შემდეგ. ახლა რასისტი და რაღაცა კი არა ვარ, მაგრამ колониები იყო იქ. Ехлад зарцовен мгони არ ვიცი რა, იმიტომ რომ ბევრი ოქროა მან. Алмаси და აფრიკა ძალიან მდიდარი კონტინენტია. მოკლედ დაპყრობილიყავთ ეს აფრიკა და რასაკოლი ერაღი შედიოდა და ეს აფრიკელები ხრა, რახან შავები არიან, ხო არა ბნელა კაცო. დაიწყეს გამანთავისუფლებელი ომები ამ ფრანგების გაყრა და ასე შემდეგ. ფრანგები კიდე ვისაც იჭერდნენ, ყველას კლავდნენ რა. იმიტომ რომ კანონი მაგათ არ ეხებოდა და არაფერი. ეხლა როგორ არჩევდნენ რა? Tipi გააჩერეს ხუჩაში. Gahtidene da nakhulobden ai amas ai am adgils da am adgils tu ak dajejili khonda ra mashi svane ertopebi iqo pro mei dartme iqo tu bevs isruda mkharze iaras ak girtqavs gebejeba anu am amasa shezarabi svaperik da geje gebejebe gaqitlebul da ragats ke sheleba sitsl sitsl chakcevatsa qopili qon amas nakhulobden mkharze topi midebuli iqo da khedan nasroli bevri anu emchneuda idaqobze რაღაც დაწოლი ხარ და აბძოლ ადამიანს იდაყვები ყოველთვის აქ დაჯეჟილი და ეთყობა დამაზოლებული მუხლები. აფრიკელებმა რა მოიგონეს მაგისთან? ისროდნენ აი ეს. ანუ ხარზე არიდებდნენ რა თოფი. გინდა არ გინდა გამოდიოდნენ. თუ გინახეთ ძველი ქრონიკები არის აფრიკელები ზანგები ეს გამორბიან ქუჩაში და ისროდნენ აი ეს. ეგ არის ფიქროთ რომ ველურები არიან და იმას ვერ ხვდებოდნენ მხარზე არ მიეთოთ. აი შეგიძლიათ ინტერნეტში შეხვიდეთ, ნახოთ სამოქალაქომის კადრებია რაღაცა, აი გამორბის ტიპი და ქუჩაზე ისვრის აი ეს. მხარზე არიდებს, ან ესე უჭირავს. ასე რომ მოკლედ ამ ომის კადრებს ვაჩერებდნენ ბოლოს სომალის აჯანყება, სომალიში სანამ დამოუკიდებლები გახდებოდნენ. ტელევიზიაში მიდიოდა გადაცემები, ეგ მარტო სომალიში არ ხდებოდა ესეთი სროლა. მაგრამ რახან სომალის ამბებს აშუქებდნენ, იქიდან დაერქვა ამ სროლა სომალური სროლა. და რაში მდგომარეობდა? იყო ესე სროლა და კიდე რას აკეთებდნენ? აი მაგალითად არის რაღაცა ზღუდე. კედელი. ო იქიდან გადაიღე. აი ესეთი სროლა, აი როცა მე იქ ვერავ ხედავ რა ხდება. იარას გავყოფდა ვისვრი. ანუ დაახლოებით ვისვრი იქ არის მტერი, მაგრამ არ ვიხედები. Ari kide egeti ragatsa tkhod egeti zghudia da iaragi zemot miqiras ai es da zemot visri ak ari zghude da vera vkhedao ik ra khteba sinambilishi nu modi ese tkhod efektulo gavkhadot eseti srola tu magna ragatsa sapirebs nu je rasakolot gebit ai ese titon zghudese saidena sapireb ai magis gaketebas khod gekhat da odna unda gaikhedot რო დაინახოთ იქ ღიობია, საცეცხლე წერტია თუ რაც არის, მოკეთ მოწინააღმდეგე დაახლოებით სად არის. და შემდეგ გადადიხართ ესე, თავს არ აყვთ. და ხსნით ცეცხლს. Ну თქვენ არაფერი არ გემუხრებათ ამ შემთხვევაში. და აქედან შეიძლება თქვა ცეცხლი გახსნათ. ბევრ შეიძლება გაეცინოს, რომ არა ხედავ მტერს, არ უმიზნებ ტყუებს, ტყუილა ხარჯავ და რამე, არა. ვის მართლა შარში როდის მოყოლილა ნაღდათ? წარმოიდგინეთ ეგეთ ეხლა ლულა გამოდის სროლა დაგიწყოთ. თქვენ ხედავთ რომ იქიდან სროლა მოდის. იმას ხო არ დაუწყებს იქ თავი აქ იმას გამოყოფილი, მიმიზნებს, არ მიზნებს. აი იქიდან ცეცხლი მოდის. მეც ან ცეცხლს გავხსნი პირდაპირ, რომ იმის ცეცხლი ჩავახშო. ან ჩავწვევი, ან გავიქცევი, ან დავიმალები, ან რაღაცას გავაკეთებ. ანუ აი ესე სროლას ეფექტი აქვს, მაგრამ უკეთესია თუ ჯერ გაიხედებით. ნახავთ იქ რაღაცა ხდება, გახავით აი ესე და დაიწყეთ სროლა. და შეგიძლიათ მე თქვენი თანამებრძოლები ან გადაირბინონ ან რაღაცა. მოკლედ, აი კიდე ერთხელ ვიტყვი, ესეთ ხერხს აქვს ძალიან ესეთი საჭოჭმანო რაღაცა. ამას არსად არასწავლიან რა, ანუ
არც ერთ სამხედრო მომზადების კურსში ეს არ არის შესული, სომალური სროლა გააკეთო ეგეთი რაღაც. Ну, бнели халхи იყო რა, ეხლა პროფესიონალი ჯარისკაცები იყვნენ, გადარჩენა უნდოდა და ეგეთი რაღაცა გასვლა იცოდნენ ტყვია, შეიძლება მოხვედრილი იყო და ისვნენ ეს. გეთახმებით, რომ ტყვეებს მეტი ხარჯება ამ დროს. მაგრამ მე არც ამ სომალური სროლის მომხრე ვარ და არც მოწინააღმდეგე. ომი ისეთი ოღრაში რაღაცა და საზიზღარი დეიდა, რომ ყველაფერი შეიძლება გააკეთო, ანუ ოღონდ გადარჩე რა. Კიდე ერთხელ ბრძოლა არ არის მტრის მოსპობა. ბრძოლის დროს მთავარი რაც არის, რომ კაია რო ცოცხალი გადარჩით. Კიდე რა მინდოდა მეთქვა, კიდე ერთი რაღაცა მინდა გაჩვენოთ. Რამე ზღუდე მინდა რა, აი მაგალითად ეს ხე. ბრძოლის დროს ხეს არ მოიფაროთ. აი ეს ამ სისქე ხე რო არის ძალიან ცრუ რაღაცა, რო მოდი მე ხეს მოვიფარები, მოდი აი ეს უფრო ისეთი რაღაცა, აი ამ ხეს მოვიფარები. Da, ტყვია ვერ მომწდება რა. ხე საფრად შეგიძლიათ იხმაროთ მარტო ეს შემთხვევაში, თუ დამალოგინდათ ან აი ესეთი რაღაცა უნდა გააკეთოთ. აი ესე. ამას ეფარებით საფრად არ ახმაროთ. Და ეხლა რა შეიძლება ხესთან დაკავშირებით შეგეთხოთ. ხე მრგვალია და შუაში, ზეშუაში უფრო განიერია ვიდრე აი აქ. Garbilse ძახიან მქონი ხე რო იჭრება ხოლმე. შეიძლება აი ამაში მოხდეს ტყვია და აი ამაში ძალიან ადვილად გამოვლის. შენ ახლა ამას ახარ მოფარებული. აი ახ რო ტყვია მოხდეს და აი ამაში გამოიროს პირდაპირ ახ მოხდებათ რა. შენ სროლის დროს ხეზე ვერასოდეს ვერ მიხვდები, ახლა ზეჩუვაში დგეხარ. თუ ცოტა გვერდზე ხარ გაწეული. ჯერ ეგ ერთი. მერე ხიჯისაც გააჩნია ძალიან ბევრი ხე, აი ამ ხელაც კი ავტომატით იხვრიტება. თუ 50 კალიბრიანი მოხდეთ ტყვიამ რქვევიან პარეტიან ეგეთი რაღაცა ის აი ამ ხელა ხესაცა ხრიტავს. ნაძვი ხრიტება ძალიან და ანუ ეხა თქვენ ხო ბოტანიკოსი არ ეხა ბრძოლაში ვერ დაუწყებთ ხეების ყურებას. არიქა რაჯიშია და ასე შემდეგ რა. ასე რომ ხე საფრად ბრძოლის დროს არ იხმაროთ. თორე ამ შემთხვევაში თუ კეფას მიფარავს აი ეს ყველაფერი აი ხრო მოხდეს გამოატას ტყვია და გამოვა. ასე რომ ხეზე მოფარება არის ძალიან ცუდი აზრი რა. მოეფარეთ ისე დაწექით და ქვემოთ ნახეთ რანაირია უფრო სქელი არის და ესეც ძალიან ისეთ შემთხვევაში რა ყველა ვარიანტში ხე თუ აქ არის ესეთ დაქანება მე რო ვიყო ხო პირადად დავწებოდი ისე რომ თვითონ მიწაც მიწავს იმას ხმარობ ხეს როგორც საფარს რომ მე ვერ დამინახო ხო აი ამ შემთხვევაში მიწა თუ დავწვევი, აუ ჭიჭრებს ჩავწექი. თუ ჩაუწექი, ხო ესე? უკვე აი ამას ხმარობ და თუ რამე სროლა დაიწყო, თლიანად დავწვევი და მიწას მოვეფარები, ჩახოხდები უკან მერე ხევში. ჩასაფრების დროს კიდე აუცილებლად. არი ფიქრობთ რომ ყველაზე ჭკვიანი ხარ, თუ ვინმე ჩაუსაფრდით, ყოველთვის დაიტოვეთ უკან დასახევი გზა, ანუ აი აქ თუ დაწექით, ნახეთ მერე ქვემოთ როგორ მიდა ხევში შეიძლება ჩახოხდე. ანუ ყველა ვარიანტში ლანდშაფტს დააკვირდით სად საფრთებით და ყველაზე ცუდი წარმოიდგინეთ ვარიანტი რომ თუ ერთი გონია თქვა 50 გამოდგა და მე რა ვქნა ან ტყვეები გამიტავდა ან უფრო დიდი სამხედრო დაჯგუფება ვისაც ჩაუსაფრთი და უკან დახევ მომიწია მაგას მიაქციეთ ყურადღება კი არა მაგითი დაიწყეთ თუ რამია იმ ბრძოლის ადგილიდან როგორ მივიმალო, როგორ დავიხი უკონა ცოცხალი როგორ გავიდე. არი ფიქოთი ორი კაცი გამოლეს და ნახე რა მაგარი ტიპი ვარ და რამე არა. როგორც კი მაგას იფიქრეთ, ყველაფერი წავა ისე არა როგორ თქვენ ფიქრობთ და დაიღუპებით რა. მოკლედ მეგობრებო, აი ეს მინდოდა მეთქვა. Ну დიდი ვიდეოს არ ვიცი, ეს როგორ შედავთ სომალურ სტილზე, ანუ აი ესეთი რაღაცაა. ხო კიდე რა უნდა მოკლედ აი მეთი გამოგემშდობებით ესეთ ხრიკებს, საბრძოლო ხრიკებს. კიდე დავდებ სხვადასხვას. ტრიანი ქვეყანა ვართ, რა ვიცი, რა ღმერთ მარდა გოჭირეს, მაგრამ ვიცოდეთ რა. ხალხი ვიცი ჯარში არის, ამას არასწავლიან არანაირად. უთო სპეცდანიშნულების რაზმი არის და ასე შემდეგ. ამითი გამოგემშდობებით, კარგად ვზანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე.